Ფილის შეულებოდნენ ვენეციის კომისიის თავმჯდომარესაც, რომლის ვიზიტიც პირადად მისი არ შედგა. ხომ არ იცით მიზეზი, ან ხომ არ გაქვთ რაიმე მოსაზრება? დანამდვილებით არ ვიცი. პირადად თავმჯდომარე რატომ არ ჩამოვიდა თბილისში? დანამდვილებით არ ვიცი. სხვა შორის ეს არ იციან ჩვენმა საერთო მეგობრებმაც. Მე ეხლა ხან დავშორდი ევროპარლამენტის ერთ-ერთ წევრს, რომელიც არის უახლოესი მეგობარი ამ ოჯახისა და ჩვენ ხშირად შევხვედრი ვართ მათთან სახლში და ისედაც ხშირად. მანაც ეს არ იცის, მაგრამ აქ შეიძლება გამოითქვას ზოგიერთი ვარაუდები. ჯერთი მე ვიცნობ ამ ადამიანს და იგი უაღრესად კეთილსინდისიერი კაცია, იგი არ ამგონია რომ ამ შემთხვევაში იყოს რაღაცა ძალიან რთული ჩანაფიქრების შედეგად. ჯერთი იქ იყო რაღაც ოჯახური მიზეზები, რომელზედაც მე გარკვეული მოსაზრებით ვერ ვილაპარაკებ. ჯანმრთელობასთან დაკავშირებული საკითხები იყო მისი წევრებისა. ეს შეიძლება იყოს სერიოზული მიზეზი. მეორე მიზეზი შეიძლება იყოს ის, რომ მე პირადად მიმაჩნია, რომ აქ შეიძლება არიდო თავი, თუ ამის კაცი ხარ, მე არ ველი რომ ბატონი ჯანი ამის კაცია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან უხერხულ ვითარებაში მიმაჩნია მე ხალხი. ამ კაცს ვერ ატყობდი თქვენ თვითონ, ვერ ლაპარაკობდა, რომ იგი გაურბოდა ფაქტიურად საკითხებზე ზუსტი პასუხის გაცემას, იმდენად კი არ პასუხობდა ამ საკითხებს, რამდენადაც ცდილობდა ან გვერდი აევლო, ან რამენაირად, ასე ვთქვათ, გაქცეოდა ამ ამბავს. მე ძალიან ბოდიშს ვიხდი, მაგრამ მე არავისთან მოსარიდებელი არაფერი არ მაქვს, მაგრამ ასეთი საუბარი ჩემთვის პირადად არ ამგონია დიდად ავტორიტეტული იყოს. ამ მხრივ მე სავსებით ვეთან ხმები ჩვენს პრეზიდენტს, თუ მას მიაჩნია, რომ ვენეციის კომისიის ზოგიერთი მოსაზრების და საზოგადოებრივი ტყურის გდება მაინც და მაინც აუცილებელი არ არის, თუ კი სამშობლო მოითხოვს, თუ კი ასეთი შემთხვევები აქვს მხედველობაში. ბატონო მინდია, ერთი რეკომენდაცია ნათელია ვენეციის კომისიის რეკომენდაციით, არ არის საჩქარო საკონსტიტუციო ცვლილებების მიღება მინიმუმ ოქტომბრის შუა რიცხვებამდე, თუმცა ისიც ფაქტია, რომ მომავალ კვირას განხილვები უკვე იწყება. Რა არის ეს დემარშია საქართველოს პარლამენტის მხრიდან? არ დამორჩილებაა ვენეციის კომისიის რეკომენდაციაზე? მაგრამ ქართულ პოლიტიკაში მოგეხსენება თქვენ, რომ ძალის დემონსტრაცია და პოლიტიკური ძალის დემონსტრაცია ეს იმ თავითვე მოგდგამდა. ამიტომ რა გასაკვირია, რომ თუ მაშინ მოგდგამდა, ძლევამოსილი გამარჯვებების შემდგომ კიდევ უფრო მეტად იყოს ჩვენთვის ეს დამახასიათებელი. ამიტომ მე ამაში გასაკვირს ვერ ვხედავ, ამაში მე ვხედავ კარგო ჟინს იმისა, რომ აი ასეცი თქვა, ისეცი თქვა, მაგრამ ჩვენ რასაც ვიტყვით, ვაკეთებთ კიდევაც. მე არ ამგონია, რომ ეს სასიკეთოდ შემოუბრუნდეს საქართველოს. მე პირადად მიმაჩნია, რომ ამ ცვლილებების ამ სახით დატოება და შეუცვლელად დატოება ძალიან ცუდად შეიძლება შემოუტრიალდეს არა მარტო საქართველოს, არამედ შემოქმედთ იმ, ასე ვთქვათ, პროცესებისა, რომელსაც შეიძლება სათავე დაედოს ამჟამად. რა საშიშროებას გულისხმობთ კონკრეტულად? რა რისკია? რისკი არის ძალიან დიდი და ეს რისკი არის რა? კონსტიტუცია არის მოწოდებული, რომ ადამიანებს შეუქმნას ცხოვრების უკეთესი პირობები. ესე იგი, რა არის ეს? Ну, დავანებოთ თავ იმას, რომ ადამიანები უნდა უსაფრთხოდ გრძნობდნენ თავს. კეთილდღეობა მათი უნდა იყოს უზრუნველყოფილი სიმშვიდით, სტაბილურობით, წესრიგით, უნდა იყოს უზრუნველყოფილი უფლებების დაცვით და ასე შემდეგ. აი ეს ყველაფერი მოსალოდნელია, რომ არა თუ გაუმჯობესდეს, არამედ გამწვავდეს. იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ კანონმდებლობაში შემოდის უამრავი ცვლილება, რომელიც ისეთი დრაკონული კანონების სახეს იღებს. სულ უფრო და უფრო ნაკლებად დემოკრატიული ხდება ეს ინსტიტუტები, რომლებიც ამ ცვლილებების მიხედვით ჩვენს კონსტიტუციას ამიერიდან, ასე ვთქვათ, უკადის და გარდა დემოკრატიულობისა ძალიან შეიძლება ითქვას, რომ მთელ რიგ შემთხვევებში არ არის დაცული ის მოთხოვნები, რომელიც წაეყენება საზოგადოდ სამართლებრივ აქტებს, კანონებს და მეტადრე ისეთ უმნიშვნელოვანეს დოკუმენტს, რომელიც განსაზღვრავს ქვეყნის მომავალ ბედს და ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებას. მე გეტყვით ახლა რა სტანდარტებს აღენებს ძალიან მოკლედ, ყველაზე უფრო განზოგადებული ფორმით. თქვენ იცით, რომ ევროპის კონვენცია, ეს არ არის ის ტექსტი, რომელიც მუხლების სახით არის ჩამოყალიბებული. როცა ლაპარაკობენ ევროპის კონვენციაზე, აქ იგულისხმება
იმავდროულად და მასთან ერთად ის უზარმაზარი პრეცედენტული სამართალი, რომელიც აყალიბებს მთელ რიგ დოქტრინებს. აი ერთ-ერთი დოქტრინა რა არის შემუშავებული სტრასბურგის სასამართლოს მიერ, განსაკუთრებით მე-8, მე-9 და მე-11 მუხთან მიმართებაში. ის აყენებს მოთხოვნებს, რომელიც წაიყენება ნებისმიერ ევროსაბჭოს წევრ ქვეყანას, თუ როგორი უნდა იყოს მისი კანონები. Წამოყენებული არის ორი მოთხოვნა. ერთი, შინაარსობრივად, თვისებრივად, იგი უნდა პასუხობდეს ევროპის მიერ დადგენილ სტანდარტებს და მეორე, ეს შინაარსი შეიძლება საქმე თვისებასთან. მეორე, იგი უნდა იყოს, როგორც ისინი ამბობენ, პრედიქტაბელური, ეს უნდა იყოს განჭვრეტადი, ეს უნდა იყოს ისეთი ფორმით ჩამოყალიბებული, იმდენად მკაფიოდ, იმდენად ნათლად, რომ თვით ყველაზე უფრო უბირ ადამიანსაც კი შეეძლოს მისი გაგება, მისი განმარტება და მისი გამოყენება, მასზე დაყრდნობა. მე მთელი პასუხისგებლობით შემიძლია განვაცხადო, რომ არც ერთა მოთხოვნას ისულებები, რომლებიც არის წარმოდგენილი, თუ მთლიანად არა, სრულად ყოველ შემთხვევაში არ არის. ბატონინდია, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი შენიშვნა, რაც ჰქონდა ვენეციის კომისიას, თუმცა ეს ჩვენთან ინტერვიუში უფრო შერბილებულად იქნა წარმოდგენილი, შეხებოდა საპრეზიდენტო ინსტიტუტის სიძლიერეს. დიახ. რომლის არგუმენტათაც საქართველოს ხელისუფლებას და ასევე სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიას მოყავთ ქვეყნის გარეთ არსებული საფრთხეები. ამ დიალოგის დროს ჩვენ ვისაუბრეთ ისრაელის მაგალითზეც, რომელშიც არის კლასიკური საპარლამენტო რესპუბლიკა, იქ არ არის ძლიერი პრეზიდენტი, თუმცა ისრაელი წარმატებით უმკლავდება ამ საფრთხეებს. თქვენი მოსაზრება როგორია? თქვენთვის რამდენად დამაჯერებელია ეს არგუმენტი პრეზიდენტის ინსტიტუტთან დაკავშირებით? ისრაელთან დაკავშირებით უნდა მოგახსენოთ, რომ ეს პარალელი შეიძლება გაჭირდეს იმ მხრივ, რომ ისრაელს დაწერილი კონსტიტუცია საერთოდ არ აქვს. ისრაელისთვის კონსტიტუცია როგორც ჩანს იგივეა, რაც არის ინგლისურ-ამერიკული სისტემებისათვის. კერძოდ, ეს არის ნორმების, ჩვევების, ადათების და ყველაფრის ერთობლიობა, რომელიც განსაზღვრავს ძირითად ინსტიტუციებს ქვეყნის პოლიტიკურ ორგანიზაციას, რომ შეეხება. მაგრამ ეს არ არის მთავარი. პრეზიდენტის იმ ლეგიტიმაციითა და იმ უფლებამოსილებით არჩევა, როგორც სამცხულებების მიხედვით არის წარმოდგენილი, ძალიან სერიოზულ საშიშროებას წარმოშობს. რატომ? იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ხალხის მიერ არჩეული პრეზიდენტი გაცილებით ძლიერია, ბუნებრივია თავის უფლებამოსილებით, ვიდრე პარლამენტის მიერ არჩეული, მიუხედავად იმისა, რომ პარლამენტშიც ხალხის რჩეულნი არიან, და წარმოიშვება საშიშროება, რომელიც შეიძლება იმისთვის, რომ ხალხისთვის გასაგები გავხადოთ, შევადაროთ ცოტა მოდელებით უფრო ადვილი ამის წარმოდგენა. თქვენ ალბათ ყველას და ჩვენს მსმენელს კარგად ახსოვს საბავშვო პოემა დოქტორი აიბოლიტი. სამწუხაროდ ქართველებმა ვერ მოძებნეს შესატყვისი. ეს არ არის რუსული ლექსი ან პოემა, ეს არის ინგლისური პოემა დოქტორ დულიტლ, რომელიც მე ჩუკოვსკიმ თორცდები თარგმნა რუსულად და ძალიან კარგად თარგმნა, და იქ არის ერთი ძალიან საინტერესო პერსონაჟი, რომელსაც ინგლისურად ჰქვია პუშმიპულო, და რუსულად, ქართულად ჰქვია გასცი გასჭიმე. რა არის ახლა ეს? ეს არის ცხოველი, რომელსაც აქვს ორი თავი და ერთს რო ძინავს, მეორეს ღვიძავს, ერთი რო იქით მიდის, მეორე აქეთ მიიწევს და ასე შემდეგ. ჩვენი ეს ცვლილებები კონსტიტუციაში, თუ იგი კონსტიტუციად იქცა, დაახლოებით პუშმიპულოს მდგომარეობაში გვამყოფებს, როდესაც ესე იგი სხვადასხვა მიმართულებით წავა პოლიტიკური ვნებები, გემოვნებები, ზრახვები, გადაწყვეტილებები და საბოლოოდ ინაქტურ მდგომარეობაში, პარალიზებულ მდგომარეობაში აღმოჩნდება ქვეყანა. ზოგჯერ ეს შეიძლება გაგრძელდეს თვეობით და ჩემმა კოლეგებმა და ჩემი საზოგადოებრივი კომისიის წევრებმა სხვა შორის ამის თაობაზე შესანიშნავად დაწერეს, გამოქვეყნდა სამი წერილი ბატონი ახთან ხმალაძისა და ბატონი ზურაბჯიბაშვილის ხელმოწერით, ასევე შედგა ჩვენი სახელით ბატონმა ვახტანგ ძაბირაძემ, დიდი ბატონი, თუ ბევრი იმუშავა ამ საკითხზე და უნდა გითხრათ, რომ 15 გვერდზე არის ჩამოყალიბებული და იმისთვის, რომ ჩვენი გადაცემა არ დაემსგავსოს რაღაც სემინარს, ვისაც აინტერესებს, საიტზე დაწერეს ეს ჩვენი კომისიისა და ნახავს, რა საშიშროებები იქნება. ანუ ბატონმა ისე მარტივად რომ ვთქვათ, ახალი პროექტი იძლევა ლავირების საშუალებას პრემიერ-მინისტრსა და პრეზიდენტს შორის, თუმცა ამ შეკითხვაზე პასუხს თქვენგან მოვისმენ სარეკლამო ბლოკის შემდეგ, გადაცემაში რეკლამის დროს.
თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია მინდია უგრახელიძე, ბატონო მინდია, გავიმეორებთ ჩემს შეკითხვას.